თუ თქვენ წუთი სოფელს ზულხართ, იცოდეთ რომ თქვენ ზეუწინ მე შემიზულა. თქვენ რომ წუთი სოფლისანი ყოფილიყავით, წუთი სოფელს ეყარებოდა თავისიანები და რა კი არ ხართ წუთი სოფლისანი, არამედ მე გამოგარჩიეთ წუთი სოფლიდან, ამიტომ ზულხართ წუთი სოფელს. გაიხსენეთ სიტყვა, რომელიც გითხარით, მონა არ არის მეთქი თავის ბატონზე დიდი. მე თუ მდევნიდნენ, თქვენს დაგიწყებენ დევნას. თუ ჩემი სიტყვა დაიცვეს, თქვენსაც დაიცავენ. მაგრამ ყოველივე ამას ჩემი სახელის გამო გიზამენ, რადგან არ იცნობენ ჩემს მომავლინებელს. მე რომ არ მოვსულიყავი და არ მეთქვა მათვის, არ ექნებოდა ცოდვა. ახლა კი არა აქვთ პატიება თავიანთი ცოდვებისათვის. ჩემს მოძულეს მამა ჩემიც ზულს. მე რომ არ მეკეთებინა მათ შორის საქმეები, რასაც სხვა ვერავინ აკეთებდა, ცოდვაც აღარ ექნებოდათ. ახლა კი იხილეს და შეგვიძულეს მეც და მამა ჩემიც. მაგრამ ახსულდეს მათ რჯულში დაწერილი სიტყვა: უმიზეზოდ შემიძულეს. როცა მოვა ნუგეშის მცემელი, რომელსაც მე მოგივლენთ მამისგან, ჭეშმარიტების სული, რომელიც მამისგან გამოდის, ის დაამოწმებს შემშესახებ. თქვენც დაამოწმებთ, ვინაიდან თავიდანვე ჩემთან ახართ.